ახლა დავუშვათ, რომ დიოდი გვაქვს წრედში, ბატარეასთან და წინაღობასთან ერთად, და გვაინტერესებს, როგორი დენი გაივლის ამ წრედში და გვინდა გამოვიკვლიოთ ეგ. დავუშვათ, ვიცით, რომ 3 ვოლტის მომცემი არის ეს ბატარეა, ხო? ესეთი გვაქვს ძაბვა. და ვიცით, რომ 330 ომი არის ამ რეზისტორის წინაღობა. და გვაინტერესებს, ესე იგი, ანუ გვაინტერესებს დენი, მაგრამ არ ვიცით ასევე როგორი არის ძაბვის ვარდნა ამ დიოდზე, ანუ ვე დიოდის არ ვიცით, და არც ამ წინაღობაზე. ხო, ეს დავწერ რეზისტორს აქ. ახლა, მოდი გავიხსენოთ დიოდის დენის ძალის ძაბვაზე დამოკიდებულების განტოლება როგორ გამოიყურება, ანუ ომის კანონის ჩამანაცვლებელი რაცაა მოკლედ დიოდისთვის. ეს არის გაჯერების დენი, გამრავლებული ე ხარისხად q v k t minus 1. რაც შეეხება წინაღობის შემთხვევაში პირდაპირ ომის კანონს წერც, ეს არის v ამ წინაღობის შეფარდებული 330 ომთან. ეხლა ცხადია შემიძლია ესენი ერთმანეთს გაუტოლო, შემდეგ რაღაცნაირად ჩავანაცვლო ერთი ძაბვა მეორეთი და ამოხსნა ალგებრულად, ეგ გასაგებია, მაგრამ მოდი ამჯერად გრაფიკულ გზას შევხედოთ და ნუ მაინც მომიწევს რომ რაღაც ჩანაცვლება გავაკეთო, ამიტომ ავდგები და გამოვსახავ ერთ-ერთ ძაბვას მეორეთი, კერძოდ ავდგები და გამოვსახავ აი ამ რეზისტორზე მოსულან, რეზისტორზე დავარდნილ, კერძოდ ვარდნილ ძაბვას დიოდის ძაბვით. და ამისთვის, ნუ გამომდინარე ამ წრედიდან შეგვიძლია პირდაპირ დავწეროთ რომ V R, ახლა ინგლისურად დავწერე. V R ტოლი იქნება 3 ვოლტს გამოკლებული V D, ხო? ანუ როდ კირხოფის კანონი გამოვიყენე პრაქტიკულად. და მაშინ შემიძლია ახლა აი აქ ჩავანაცვლო ეს V R ამით, ანუ 3 minus V D შეფარდებული 330-თან. შემიძლია გადავწერო ეს აი ასე, 3 330-ი minus V D გაყოფილი 330-ზე ასევე. და თუ დაგვიკვირდებით, ეს უკვე ძალიან გავს და არის კიდეც წრფის განტოლება. და ანუ ამას უბრალოდ დამატებული ეს რა სიდიდეცაა, რაც არის დაახლოებით 9 მილიამპერი, ხო? 9 მილიამპერი. და ამას, ანუ ეს მართლა წრფეს აღნიშნავს და ინგლისურად ეს არის load line, ქართულად არის დატვირთვის წრფე, ქართულად აღარ მივაწერ. და ამ წრფეს თუ გავავლებთ, გადაკვეთის წერტილს მივიღებთ აი ამ გრაფიკთან, ხო? და ეგ გადაკვეთის წერტილი იქნება რეალურად ამოხსნა იმისთვისაც თუ რა არის ძაბვა და იმისთვისაც თუ რეზისტორი უფრო სწორად ძაბვა და იმისთვისაც თუ რეზისტორი არის გამავალი დენი, ხო? ახლა მოდი ვნახოთ, ესე იგი, როგორ შეგვიძლია ავაგოთ ეს გრაფიკი. Ну, ორი წერტილი გვჭირდება, ხო? და თუ დაუკვირდებით, აი, მაგალითად ამ გამოსახულებას რო შევხედოთ, ვიცით რომ როცა ძაბვა იქნება ტოლი 3-ის და ამ წერტილზე არის საუბარი. ესე იგი, აი, აკორდ. როცა ძაბვა, ოღონდ დიოდზე ძაბვა, ტოლი იქნება 3-ის, ამ შემთხვევაში ეს ორი წევრი ერთმანეთის ტოლია აბსოლუტური მნიშვნელობით, ანუ სხვაობა მოქცევს 0-ს და ესე იგი დენის ძალა ტოლი იქნება 0-ის. და შემდეგ პირიქით, როცა ძაბვა ტოლი არის 0-ის, ამ შემთხვევაში აი ეს წევრი განულდება და დენის ძალა დაგვრჩება 9 მილიამპერი, რომელიც არის სადღაც აი ა. და ახლა შეგვიძლია ავდგეთ და ესენი დავაკავშიროთ და გადაკვეთის წერტილი იქნება ამოხსნა. ანუ ორივე საკმაყოფილებს, ხო? ორივე განტოლებაში ჯდება და შეგვიძლია პირდაპირ ნახოთ, ესე იგი, დიოდის ძაბვის მნიშვნელობა რა იქნება? დიოდისთვის ძაბვის მნიშვნელობა იქნება, ნუ დაახლოებით 0.7 ვოლტი და აქეთ თუ წამოყვებით, ეს მოგცემს რაღაც ცუდად გავავლე ხაზი, მაგრამ ძალიან ზუსტად თუ დაუკვირდები, სადღაც 6.8 მილიამპერი უნდა იყოს დაახლოებით. და ესე იგი ძაბვაც გავიგეთ, აი ეს ძაბვა არის 0.7 ვოლტი და დენის ძალაც გავიგეთ, რომ არის 6.8 მილიამპერი დაახლოებით. ცხადია შეგვიძლია ალგებრულად ამოგვეხსნა, უბრალოდ ჩავსვამდით ერთმანეთში რაღაცებს და მივიღებდით სწორ პასუხს. უბრალოდ ასევე საინტერესო არის ამოხსნა გრაფიკული მეთოდითაც და თან რაღაც ინფორმაციებს გაძლევს ზოგადად წრეზე, ამიტომ კარგია რომ ეგ გზაც
ნახოთ ხოლმე. თუმცა ნუ გააჩნია ზოგადად რა სიზუსტით გჭირდება პასუხი და რამდენად ზუსტი გრაფიკი გაქვს. ზოგჯერ სხვა გზა შეიძლება არც გქონდეს და გრაფიკს უნდა მიმართო, მაგრამ ნუ გააჩნია ვითარებას. მაგრამ კარგია რომ ორივე გზა გვესმოდეს.